Sportisa da ახალგაზრდობის საქმეთა ministri Dariel Khechikashvili Kutai stumrobda. Ministrma parlamentis mivdebare territoriaze stadionis mshenoblobis aghsanishnavat chenobis sadzirkvelshi simboluri kapsula Imeretis rtsmunebul gubernatortan da Kutaisis mertan ertad chaushva. Tnianobashi Kutaishis sami stadioni or adgilze ashendeba da fekhmurtis da ragbis gundebistvis ikneba ganqutneli. Mshenoblobis daqebastan dakavshirebit gamartul ghonisiebas saragbo gundebis AIS da Bagratis mutamashebi პატარა მურაგბეები და ახალგაზრდა ფეხბურთელები დაესწრნენ. Ქართული ინფრასტრუქტურის აღმშენებლობა გრძელდება, ფაქტობრივად ჩვენ ყოველ კვირევად ვაანონსებთ ან ახალი შენობა შედის დარბაზი, სტადიონი, ექსპლუატაციაში ან ახალს ვიწყებთ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია სპორტის განვითარებისთვის, ქუთაისისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია ამ რეგიონის სპორტული შესაძლებლობების განვითარების ბუნებრივი ეს საჩუქარია სპორტული საზოგადოებისთვის. მთლიანობაში 20 სტადიონი აშენდება, უახლოეს ერთ-ერთი 10 საფეხბურთო და 10 სარაგბო, თბილისში, ქუთაისში და რუსთავში. Მე ვფიქრობ, რომ სპორტის შემოგან თორებს ეს არის უმნიშვნელოვანესი, ასევე რა თქმა უნდა სპორტულ დარბაზებს გეგმავთ. ყოველშენოთ მთლიანობაში მინდა გითხრათ, რომ საქართველო ყალიბდება და იქნება ერთ-ერთი ყველაზე სპორტული ქვეყანა რეგიონში, არაერთ საერთაშორისო შეჯიბრებას უმასპინძლებთ ამ ახალი ინფრასტრუქტურით. გაჩეხება ქუთაის მემზადებით სოფლიო ჩემპიონატი. რა თქმა უნდა, სოფლიო ჩემპიონატისთვის ეს რაგბის ახალგაზრდა სოფლიო ჩემპიონატისთვის იქნება სტადიონები, შემდგომში რა თქმა უნდა უკვე ახალგაზრდები ისარგებლებენ და არაერთი საერთაშორისო დონე სპორტსმენი მომზადდება და აღიზდება ამაშოვარ დარწმუნებული ქუთაისი განთქულია ნიჭიერი და ახალგაზრდა სპორტსმენებს აღზრდით და ეს არის ძალიან კარგი ისტორიული კერა სპორტული და ამიტომაც ეს ინფრასტრუქტურა ხელშეუწყობს ახალი ვარსკვლავების გაზრდას ქუთაისში.